წვლილი შორდება. Ai prosta ra, ai ori qviris dakhorcinebuli tsqvili ro a ese ichqobs imas ra momavali unda kondes saertod ra. Rais momavali, gogo, rais momavali. Me da shen momavali ki ara darekili mak shenebtana davai daakhvev ekha. Hau, me tsarekili mak shenebtana da modi shen daakhvie martva akeda ra. Ro davreke magito dareke shen shenebtan, aigeti khami da goimi ra. Ra me ro davreke imito davreke shen. Mogadro sakhtavi gamareve miegze mad miesvene. Shesopleo. Min aris os shesatsoda. Vapshe ai. Ras gavkhar gogo. Ai vapshe ra mindoda, prosta tavsh tvini ro ar mak shen rogor gamokhet. შენი თავი რა შემაყვარა საკეთი რას გავხარ გოგო ჩემს ძმებზე ნოე დრამაზი ვარ რასაც მინდა იმას გავიმეორე ბიჭო რასაც გინდა კი არა ხა იცი რას გიზა რომ შემოგარტყავ ხო აი არ ვიცი აქ რა მოხდება მართალ გეუბნები აი თუ სახეში არგესრო რომ ესე დადექი ერთ წამი ყავი მაგრამ დადექი აი პინდა აქედა რომ გამოვეკანები ეგრევე თვალში ჩაგარჭობ აი ამ ჩანგალს გაიგე შენ აი შენი სადედოფლო კაბი თუ არ მოგგდო ხა აი შენი ჰასტუხი სადანო შენი ჰასტუხი თუ გარტყავ აი შენი არაიოდ ახვევიეთ აბა არ არის ეს ხა ეს პიკა რა ვინ არის ეს გენერატორი ეხლა ვიზა იდიოტი ეს გაგიჟდი რა ხვენია ჩიო აი რა დაახვევიეთ რა მაგრამ კარგი ჩალაგა დაახვია ეგრევე და რა და რა ვინ ახვის ადას აკეთებ შვილო მამი გეხვეწები კაცი ხარ რეებსი ძახი გადავირია კიდე ორი შვილო დედიკო რა ცოლქმარი ხარ ეხლა შეიძლება მაგაზე ლაპარაკი და დაშორებაზე ლაპარაკი შეიძლება აი დავაი მოკიდეთ ხელი ხალხი წაათრიეთ ხა აქედან ეს რა გაიწავ გოგო ხელი აი მოკა мама აი გეხვეწები შვილო ეხლა რა იყო მამა ჩემო საყვარელო ა შეიძლება მამი კარგი ბაი მე თემო უნდა გაგამწარო რას მიკეთებ ამაზე ამოგი არ გადაგდოს რაღაცა გამოდი აი მამა აი აი დედა გეხვეწები ნუ მომწამ შენ ეხლა მოვლენ შენები მომისმინედელი შენები მოვლენ და შენ აქ იმისთვისაც რომ უნდა შეგარიგო შვილო ესე არ შეიძლება მე არ მინდა ამას არ შეგიძლია აი არ მინდა ერთი სუპერი სიძე დახტო შენ რა ხდება და ახ წაიყვანე აი ნუგზა როგორ მიცი მო ემო და ვიცი ა ბათუ როგორ ახა აუ мама რა მიყევით აქ არაფერი ისიც არ ხდება ხა ბავშვებმა ცოტა რაღაცა იკამათეს ხა ხდება ყველა ოჯახში ხდება და ჩვენ იმისთვის ვართ ხა რომ შევარიგოთ რაღაცა ბავშვებს უნდათ მიმართულება გაუგებრობა მოუვიდათ ვაიმე ცია დედიკო ეს რუსიკოს ნაჩუქარითებში რო გატეხე არ ეწყინე ხა შენ კიდე ნორმალური ხა საერთოდ ოჯახი მეგრევა და რატომ სულ რუსიკოს ნაჩუქარითები გაი მამი ჩიმები და აი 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 ცია ერთი რა მოგივიდა ხა შობლები ვარ და ხალხი ია მომისმინე დავждეთ ეხა ხალხი ვართ ელენა მიუყვეთ რა მოუვიდა ბავშვებს გავიგოთ კაცო ჩვენი კუბი გაგონილა ეხა გია ნუგზარ შენი ჭირი რა ქორწილი ქონდა ძმაო რა თევზის არჩევა გწოდნია შენ შემოგევნე რა გწოდნია ძმაო ბავშვებო მართლა ეხა ბავშვებო რა არის თავიდან თქვენი ოჯახის დაანგრევა როცა თქვენი ქორწილის ვიდეო ჯერ არ დამონტაჟებულა ორი კვირის წინ ქონდა ქორწილი ორი კვირი რა გაჩხუბა წილი გამახსენე ჯერ დაისი როგორ იცეკვა პროსტა ფუ როგორ ისე ეს რა რასახით შეკვავდი ვაფშე ან არც კაბაგი ხდება არც ფათა საშინელი როგორ ხარ როგორ შეუბნები ვიცი ადი გოგო ჩაი ჩაი დადექი მიახლოვდები აი მამი რა კაცი ქმარი კაცი თელი ქორწილი თავის ძმაკაცები და ვერ გამოიყარე სუ იმაცთან ერთად იდეკ შენ სად იყავი და გამოსწირებული ბიძა შენი აი მაგაი შენი ძმა ამიკო შენი ძე დედო სიძე დედო ჯერ შენი რომანტიკა რა ვთქვი ბიჭო ქორწილში ტორტი როგორ მაჭამ უბრალოდ დასაცინი ხარ იცი რა ხარ თვითონ რა ხარ იცი თვითონ მარწყვის ნაჭერი კი არ შემახვედრა ბეზე მაყნაბა მთელი ქორწილი ბეზე მამა მომისმინე ხარ მამა შობლები ვართ ხარ და დავშვი ერთი წუთი ცია მომისმინე დედა ხანდახან მე და ნუგზარიც ვჭუბობთ მაგრამ ერთმანეთს კი არ შორდები შვილო არ შორდებით ერთმანეთს დედა ხდება ესე შენ ამოწყდი შენ შენი დედა მო აჰა შენი დედა მო დაწყებულა იყო мама ახლა ხო დაფო აჰა შენ ერთხელაც ისე დიო დაწყება შეაგინა მორჩა რა არის აჰა შილო რა იყო ათუნდა ახლა აგით რა ხავ ფერზე ჩხუბი არ შეიძლება ელემენტარულ რაღაცეებზე მე და мама შენს რო გვეჩხუბა და დავშორებოდი აი ახლა შეიძლება ჩემს თავზე დამოკიდებული წარმატებული ქალი ვყოფილიყავი ახლა ნახვა რა დამიწყოთ გარკვევა საიდან რა დაიწყო არ უნდა არაფერს მე გეტყვი ნამდვილ მიზეს რა ხრინავს
ესე როგორ შეიძლება? გოგო 25 წელი გოგო შეიძლება ეს? ახლოვიეთ რა. თემო. აი ეს ვერ ვარ. აი ნორმალურად. თემო გასწირო. რა ხსენია? გავიგე, მოდი, გავიგე, მოდი დაჭექსი, მე ცხრინავ დედიკო. მე ცხრინავ, მაგრამ მაგის გამო არ დამშორდა ჩემი. ეს გვაქვს ჩვენ გენეტიკურად და მოგიპატივიცეთ გენებს და წარმომავლობას. კი, გავს შოულებს გავს ეხლა. აუ, კარგით, რა იმართლა, რა მთელი დღე ხახში ვარ და წყვილი ვარ. ლეპტოპიდან თავს არ წყობს ბიჭი რა. იმ სლოტებში და ვარწყვის ტუკ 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 ტუკ. იმას ხვედ 24 საათი, რა უნდა. შენ გიყურებ ეხლა შენ, ხო, გაგვიძებიდან დაძინებამდე გიყურებ შენ. აუ, შესასოდაო, შენ, ჩემო სიმპათიკო. აუ, საშინელი გოგო ხარ. აი, პროსტა. ბიჭს ქმარს ხოვე კინოში წამიყვანეთ, თქო და კინოში არ წამიყვანა, ფეხებზე დამიკიდა ბიჭს. დაკეტილია შენ რეგვენო, დაკეტილია, რატო ვერ ხვდები? დაწერუ ხარ გოგო, ეგე. აი, კინო დაწერე. შეუგნებელი, რატო ხარ? თამარი, გააჩერე. აი, ევროპაში წამიყვანეთ, ხო, გთხოვე? ანუ ევროპა რა? რა ევროპა? კორონა ან ტელევიზორი ჩართი ან რაღაცა ფუ რას აი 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 არა არის ამიკო აი ებილია რა დედა ნუ ელაპარაკები მე უდედო რომელიმე უნდა დაწმოთ ეხა შვილი ეს მომისმინე შვილო დაწყნარდი დამშვილი ხო ხედავთ იმიტომ ვართ მოსულე თქვენზე ზრუნავთ ხო თქვენზე ვფიქრობთ ყველაფერს თქვენთვის ვაკეთებ რა დაგემართათ მართლა ო, ამიტომ მოვედით, რომ რაღაცნაირად შერიგდეთ, ბავშვებო. ამდენი წელი ერთად უნდა ვიცხოვროთ. როგორ შეიძლება ესეთ რაღაცეებზე? აუ, კარგი და მე ოჯახის უს ხარ რაღაც მეგონა რა. მართლა ოღონდ. ანუ მეგონა, რომ აი ფილმებში როა, ხო იცი, აი წეში დათოვლილი სახლი, ბუხარი შიგნით, წყვილი მარტო, კომფორტულად და აი ესეთი რაღაცა გქონდა. არა, მეგონა, მომისმინე. არა, დედა. ეგო წეში სახლი არის მხოლოდ ფილმებში და ფოტოზე და დაიმახსოვრა რომ ყველა სახს რომელიც წეში დგას ტუალეტი გარეთ აქვს. აი ბენ გავითხოვ, მე მინდა და უბრალოდ პირდაპირ ბედნიერი ვყოფილიყავი დედა რა და მაშო ხო იყო პირდაპირ ბედნიერი. მაშო დედიკო Facebook-ია ბედნიერი თორე იმ მომღიმარი სახეების უკან 1000 გაჭირვება საჭმელის დასარეცხი და სამი შვილი დგას დედა. ესე თემა. დედა, რაღა ეხლა გადაწყვეტ მაინც და მაინც და ორება ერთი 4 წელი რო გეცხოვრათ ერთად. ეს ქონება დაგეგროვებინათ, მე დაშორდებოდით ერთმანეთს და იმ ქონებასაც გაიყოფდით. თათული, ბოლოს რა თქვი? არაფერი შეგჩერდა. გია, მოგეწონა ახლა შენ რა თქვა, ამა? რაი, თამარ. დამში და დაჯიქი, დაჯიქი. რა ხდება? არა მოიყე ხმა, რაი, არა. ნუგზარ. დაჯიქი, დაჯიქი. მოდი აქ. იხედავ. ნუგზარ ერთი იცოდე რო, ჩემ შვილს არავის არ დავაჩაგრინებ. კაიგი, ხეცე. არა, არა, ვიცოდეთ, პოზიციების გამაგრება არ უნდა. ეს ერთი შვილი მყავს, არავის არ მივცემ უფლებას დაჩაგვრის. ვინ ჩაგრავს? აი, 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 ამასთან იცით როგორი აუტანელია ცხოვრება, ყველაფერზე ეჭვიანობს. ბიჭი, ყველაფერზე ეჭვიანობს. აი მე დედიკო უყვარხარ და იმიტომ ეჭვიანობს ალბათ. აუ, კარგი დედა, რა, აი უკვე სიცოცხლის უფლება არ მაქვს. რა თქო, მე ამას რას ჩავიცვამ და რას არა? უნდა რომ კარგად გამოიყურებოდე ალბათ. და დედა, რატო, რატო, ყოველთვის რატო მეკითხება იმას? იმას რატო გახედე? იმას რატო უყურებ? იმას რატო, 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 რატო? იმიტომ რომ 1000 კაცის ნათრევი ვარ, ქალო და მიტო. ნათრევი. ხო? ნუგზა. რა? არ ხვენია შენი ბიჭი, არაფერს რო არაკეთებს და ბოზებში რო დაეთრევა, უბრალოდ არ ვამბობ. რო გაჩერდიათ ეს კაცია და შეიძლება ამისთვის. რა? საქმურს მიხედე. რო ამდია ეს ზაქივით საქმე. სათული. ხო, შენ ბიჭი საჭმელი არ შემოუტანია არასოდეს, არც ერთი დღეს. სამაგიეროდ შენმა შვილმა დაუთოვება არის ის დაჭუჭრული პერანგით და შენი. შენი შვილი უსათომორია და არ მუშაობს. საქმის გაკეთება არის ის ბაქტიანი არ. ვაი და შენი ბიჭი, იცი რა? შენი ბიჭი? აი შენმა ბიჭმა. გია გავჭედე დამეხარე, თორე მოგვიგე. შენი ბიჭი, შენი ბიჭი მეალე ყველა ფერი. გია მომისმინე შენი ბიჭი, მე მყავს. მოდია. მე მყავს დამთბობი და ზრდილობიანი გაზრდილი, რო იცოდი ამას ენაცვალა. მოიცა ნუგარე, ხაი რა თიშავს? შენი ბიჭი, შენი უზურდელი და გაუზრდელია თუ? მე არ ვერ გავარმინდა ბიჭო, მე მიყვები უზავს ჯელოფ ლოგიკურად. გაიგე რა საქმე მოგიმაზია, ლაპარაკი. შენ ბიჭს მეურები არ ხარ ჩემი რა? ის არის უხეში. ნუ ვინ არის ჩემ? უხეში არა, შენი შვილია თავიდა თავი ყველაფერს გაიგე. თავიდა თავი, მაგრამ შენი შვილია ყველაფერს თავიდა თავი. შენი ნუგზარ, შენი შვილი, შენი დედასაც ის ის ბიჭო, გია შენი. ის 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 ის
მორიდებული წვილი გინეკოლოგი. კი ბატონო, ორი კვირის მანძილზე მიიღეთ ის წამლები, რაც დაგინიშნეთ მე. და შემდეგ მოვბრძანდით, რომ გადავამოწმოთ, ხო? სისხლის ანალიზიც გავაკეთოთ და ბავშვის გულისემასაც მოვუსმინოთ. კარგი, გენაცვალე, ნახვამდის. ოი. მე ამ შეშედი რა. ნი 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 არა არა. შეშედი შეშედი. არა. შეშედი. არა. ფიდი არა არა. შეშედი შეშედი და მე არა მე. ოი. Укачавать. Укачавать. Здравствуйте. У меня кидна мне еще хватит. Он сюда, да? Мишка, щетка, щетка. Не могу, я не могу. Щетка, щетка. Мы в дзянде, тра, да, к там в дзянде. Там мы бихевит, раши я сак, мэхо. Так, штепи. მე არა არა მიშა შენდაჯექიდან მე შენდაჯექიდან მე დამჭრები შეგო ახლოს იმასთან ატომე მე ხვაცით მე რა ყვას რატრი ეს დაგიგე ახლება დაბძანდით და მომიყევით რა შეა საქმე ой хорошо ისეთქისმენ доктор я очень стыдно мне сейчас залем сханям колофискма თქვენთან ამომდის ისეთ მე გონია რომ კურსულად ვარ რამოვიდა? მიშა, მიშა, გაიგვიძე მიშიკო. ოი, რამოვიდა მართ მიშიკო? ჩიჩია, რამდენი წლის არის? ოი, არა, არა ფერი. არა მიშიკო. მამა, ჯერ არა მიშიკო, ჯერ უნდა გავარკვიოთ მართლა უსულად ვარ თუ არა? ჯერ უნდა გავარკვიოთ. მაშინ. ხო, ხვაცით. კარგი, და ისა, დავიწყეთ ხო? დავიწყეთ. ოიოიოიოიოიო, зачем так меня стыдно? ხო, მე როგორ განიცდით? ალბათ პირველია, ხო? კი. თვითონ ბავშვი პირველია, დიახ. დიახ. ანუ როგორ? ისეთ მე სახში მყავს 37 კატა, 18 ბიუსაფარი ლეკვი და სამი წყვილი ენოტი. ბუგა მიფრინდა. ბუგა ფრინდა თქვენ ქვეყნებში. ой, расслабара, гофт. კარგი, საქმეზე გადავიდეთ, მოდით. საქმეზე? როგორც ვატყობ, რაღაცა უხერხულად ხართ, ხო? და ხო, კარგი, მოდი, მაშინ მე კითხვებს დაგისვამთ და თქვენ უბრალოდ მიპასუხეთ. დიახ, хорошо. მზად ხართ? არა. დიახ. კაი, კაი. მიშკა, თქვენ ხართ მზად უკვე? არა, მარა კაი. კაი. ურთიერთობა როდის გქონდა? მე გავალ რა. ты შეიძლება მეც გავა მაგრამ სად მიდიხარ ქედან გარედან კი პასუხი სად მიდიხარ დაბძანდით რა უბრალოდ კითხვებს დაგისვამთ ვერ გავიგე რა როგორი წვილი ხართ დაბძანდით მოდით მოდით იყოს მე ვიგებ ხზე მე ახლა არა დაბძანდით თქვენს ოი მე დაბძანდით ხო მოი და კარგი როდის გქონდათ ურთიერთობა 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 თქვენამდე დღეს ერთხელ დაგვიდიშნათ ექიმო აი მე ვერ გავიგე რას გულისხმობთ. და საერთოდ რატომ გონიათ რომ ორსულად ხართ? ოი. ოი, იცით. იცით ძალიან მცხენია. ექიმო, მაგრამ ერთი კვირის წინ მე და მიშიკომ დავლიეთ. მეორე ღვინო დავლიეთ. ძალიან დრაღაცნაირად დაგვსხა, იცით. მიშიკომ ვერ მოითმინა. მოვიდა ის ჩემთან, მოვიდა ახლოს, მოვიდა ძალიან ახლოს, მოვიდა და ეს იდგა. მოვიდა და აი ვოყაზე მაკოცა. დაქნა? ვოყაზე მაკოცა. ვოყაზე დაქნა. ანა დაბძანდით რა. ლოყაზე თუ გაკოცოთ, აბა შეიძლება ტყუპები გაგიჩდეთ. მაშინ ნასა სახელებს და თქვი იცით ექიმო დიახ ზუსტადაც თუ მაგით ვიმშელებთ და მაგ ლოგიკას გავყვებით მე უკვე ბავშვს მოყავდა საკურსულად უნდა ვიყავ ხა ორსულად უნდა იყოთ და ლოყაზე კოცნით რო ვერ დაორსულდებით ხო ვიცით ეს ამბავი საწოლში რაც უნდა დაწვეთ ხო ხო საწოლში ოი ой мисье намша мам машин საწოლში დავწვიდე ისე გაკოცებ ой подожди подожди ой ჩემი შიკო ჯერნა გავარკვიოთ მართლა ორსულად რომ ვიყო მე ბავშვის გაზდა ვიცით არ ვიცით მე ვიცი ბავშვის გაზდა როგორ და არა არა мама ой თანონი თანონი ой здесь ბორბო ბორბო იგაკა ბორბო ბორბო მამა ბორბო ბორბო ბორბო
რაც რა ვარ. ბავშვი თამაშებული ბოდიში. აი, სასწაული. კარგი, დაბძანდით რა და გავაგზელოთ კითხვებს კარგისთან. Спасибо. Თავბრუს ხოვები თუ გაქვთან გულისრევა? კი, ერთი კვირის წინ მქონდა გულისრევა. ჩემი კატების საჭმელი შევჭამე. იცით, ვინერვიულე მოწამლული არ იყოს თქვენ და გასული არ იყოს თქო და მე შევჭამე. კიდე გერო მე შევჭამე, თორე საცხარი ფისვე ხლაზევით იქნებოდა. მე მომწამე. მაგრამ ასე არაფერი არ გამავა. მოდი ჯობია ექოსკოპია გავაკეთოთ, გადავიღოთ და უფრო ზუსტად გვეთქვით. ოიოიო, ძალიან ბეშენია. ჩემ ბაიოს, ბაიოს ნიშა. ექოსკოპ გეში. იყავი, იყავი საყვარელო, მე ვიზამ. მე ვიქნები ექიმო. მე რა, მე გადამიღეთ. ეკოსკოპია მე მზადა ვარ. ამ ხელა კაცი რომ შეგეძლო. ჩამოგზავნით რა თუ შეიძლება. მე გადა ბავშვი საერთოა გამოჩნდება ჩემთანაც გადა. აი ჩამოგზავნით და ხელს ნუნიშლით რა. არ გამოჩნდება? კი, გორბზანდით და დაბზანდით. აბა ჩემი არ არის? მე რა თუ ჩემთან თავს თუ იცავდით ურთიერთობის დროს? კი, კი, პირბადე გვეკეთა სულ. პირბადე? კი. მე როგორც ვატყობთ თქვენ ხართ აქ რაღაცა ხუმრობის ხასიათზე მოსულები თუ რა არის ვერ გავიგე. ამდენი ხალხი მელოდება გარეთ. ეხა გაბზანდით რეგისტრატურაში თანხა გადაიხადეთ და მიბზანდით თუ შეიძლება. არ გადავიხდი. მე ფულს არ გადავიხდი. რატო? მამა ბავშვი არ არის დარაში გადავიხადო ფული. სად არის? აბა ბავშვი, გუჯა, გუჯა, მამა, მამიკო. კონსულტაციული არ უნდა გადაიხადოთ? არ გადავიხდი, ბავშვი არ არის და ფულს არ იქნება. ვაიმე, არ მინდა, ნუ გადაიხდით, ახლა წაბზანდით აქედან, ძალიან ბევრი ხალხი მელოდება. რატომ ბრაზოთ? არ ბრაზობ, კაცო, უბრალოდ ამხელა ადამიანები ხარ და უნდა იცოდეთ, რომ ბავშვი სექსის გარეშე არ ჩნდება. ოი! ოი! Ой, доктор, мне стыдно очень. Ой, я не могу так. Ой, я доктор. Извини, секси рарис. Моди. Моди. Ой. Чем там? Ой. Ой-ой-ой-ой-ой. Извини. Ой. Хватит, чё? Ой, не могу. გასაგებია. რა? იზენი, ეკიმო. ეკიმო, ეგ ყველაფერი შეგიძლიათ? მიშიკოსაც რომ გითხრათ ხურში? მე? მე ხურა? და. ой, как не могу. ой. ой, მართლა? მე ეს რომ აღალია? მე რა არა მოხდა? არა უშავს? არა. როგორ ვაკადრო, ამა მიყვარს და მაგას ვერ ვაკადრე. მიშიკო? მიშიკო, დოქტორ сказал, бог сказал. ხომ ვაკადრე მიშიკო? ხა? შეიძლება მიშიკო? აკა ვაკადრებს რა. давай, давай, сейчас. მიშიკო. ვაკადრე ხომ მიშიკო? რასაპირებს? ой! აკა არაფერი. აი, არაფერი. ой, მიშიკო. давай, დოქტორი, сюда. ой, მიშიკო. აი, მე. აი, ნათია. მოდი რა რაღაცა აბანი რა რეფაკ ვაიდე ხალხ რა საკეთებს ой хватит отпусти меня отпусти меня ბებო ვიარ სათვალეს ყიდულობს აუ გოგო რა მაგარია ეს ახალი აიფონი აი რაც მოიტანე სულ ვუყურებ რა ეხო შეიძლება ერთი შეყვარებული მეც მყავდეს მაჩუქოს ასეთი. აუ ძალიან მაგარია რა. აუ როგორ მაინტერესებს ვინ იყიდის? აი ვინ იყიდის ეს ტელეფონი ვის ხელში იქნება? ბედნიერი იმის შეყვარებული. ძალიან კაია. აუ ნახე, ნახე. ვიღაცა მოდის, მოდი, მე წავალ დავჯდები და შენ მიხედი. ხო, მე გავაგრძელ. გამარჯობა. გამარჯობა, მომბანდი. როგორ ხარები? კარგად, მადლობა, თქვენ როგორ ბრძანდებით? მადლობა, მეც კარგად. ტექნიკის მაღაზია, ხო, ეს როგორ ხდები? დიახ, დიახ, ტექნიკის მაღაზია რა გნებავთ? მე მინდა ტელეფონი. ტელეფონი რომ დაგირეკონ და დაურეკოთ, ხო? მარტო ეგ არა. ყველაზე კარგი ტელეფონი. თუ შეიძლება. ყველაზე კარგი ტელეფონი რას ნიშნავს? აიცი როგორი ტელეფონი მინდა, ბები? თელ ქალაქში. დიახ. მარტო მე და მამაოს რო კონდეს. აი ეგეთი. იბაცოთ. კარგი, ბებო, მომბზანდით, ანუ ჩვენ გვაქვს უახლესი iPhone 12 Pro, რომლის პრეზენტაცია სულ რამდენიმე დღის წინ ქონდა. აჰა. რა ტელეფონია ეს? iPhone 12. iPhone, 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 კაი ტელეფონი არის. აკა როგორი არის? რა ზიაკეთებთ პრეზენტაციებს ერთი რომ ნახო? აი ეს არის ჩვენი iPhone 12. ხო.
ძალიან კარგი დიზაინი არის ეს, ძალიან მომწონს. ოჯახი ისე მიყვარს, ძალიან მიყვარს ახალი ტელეფონები, ბები. ჩემსა და ქალოს სულ ყველას ველი აქვს და მე რა არ ვიმსახურებ კარგ ტელეფონს. და ისე ყოველთვის მოწინავე ქალი ვიყავი. მიყვარდა ეს პირველობა ყველაფერში. სხვათა შორის ჩემსა და ქალოში პირველმა ჯისი მე ჩავიცვი. ხაჭაყება. ბებო თინეიჯერი იყო ყოველთვის. კანდალები ხარი. იყოს ამ ტელეფონს ავიღებ თუ შეიძლება. ბებო, იცით რა არის? ანუ მოდი ეს ახალი მოდელი ძვირად ღირებულია უფრო და მე შემიძლია შემოგთავაზო ცოტა ძველი მოდელები, რომლის ფასით საკმაოდ მისაღებია. არა ბები, არ მინდა ძველი მოდელები, არ მინდა, იმიტომ რომ მე ახალი iOS-ი რომ გამოვა, ხო გამიჭედავს ეს? ხო და არ მაწყობს. იმიტომ რომ თან ამას წინა კამერაც კარგი აქვს, როგორც ვიცი ზუსტად, თან ამას ფოტოს რო გადავიღე, ფეხებს გრძელს გამომიჩენს უფრო და Facebook-ში სტავდებ. ისე ძვირიღეს ხო ბებო ეს ტელეფონი? ძალიან ძვირიღეს. ამის გადახდას ახლა მთლიანად მე ვერ შევძლებ. აბა, ჩემი პენსია მარტო მეგაბაიტებში და წამლებში მიმდის. რამე შიდა განვადების მაგვარი გააქვთ ბები? დიახ, შიდა განვადება გვაქვს, შეგიძლიათ მობრძანდეთ ანისთან, დაბრძანდეთ და გაესაუბრებთ. როგორი კარგი გოგო ხარ შენ. მობრძანდი. ანი, დაბრძანდი. 25. 25. და გაჯახო ჩემ შვილიშვილთან. ჰემოკასთან. აბა, რა ხდება შვილო? რა კარგი გოგო ხარ ბები? აბა, შენ იცი ახლა, შენ თუ ისე იზავრობ დღეს ამ ტელეფონით პირველი პოსტი დავდო Facebook-ზე, აი ესეთი გოგო იქნები. ეცდები ბებო ყველანაირად რომ გაგიჭირდეს. აი ხარ ბები. პირადობა მომეცით? პირადობა ეხლა ერთი წუთით. ახე როგორი ქალი ვიყავი. აბა შეხედე. ისე ბები აქ რომ მოვდიოდი, ჩემმა მეზობელმა თვალი გამომაყოლა. ისეთი შურიანი და ბოღმიანი ქალია, ისოთა აქ რომ მოვდიოდი და ცოტა გამჭორა კიდევაც ელიკოსთან. მე მე სათუზე ცხოვრობს, რომ რაღა დროს მაგისი აიპონიაო. აი ესეთი ბოროტი ხალხი ცხოვრობს ჩვენ ქვეყანაში. სტივ ჯობსი უნდა იწვეს მიწაში და მაგნაერები მიწისზევით უნდა დადიოდნენ, მაგრამ რა შეიძლება ხდება? მოდი ბებო, მოდი, რა კარგი გოგო. მოდი ბებო. რა კარგი. მადლობა. ნეტა მე თქვენ ხელა ვიყო. ბები, ეხლა რა მაინტერესებს? ეს ტელეფონი ზუსტად რა ფასი ღირს? 5987 ლარი ღირს. 5987. აბა, ეგ გაყავი 220-ზე? 220-ზე რატო? წინასწარო ვიცოდე, რამდენი თვის პენსია უნდა გამოვიტანო. და ბები, რა უნდა კითხო იმისე? წინსრებით შეიძლება ხო შეტანა? ფახის. კი, რა თქმა უნდა, როგორც თქვენ გინდათ. ხო, არა, ეგ უბრალოდ მაიც ფორმალობისთვის გითხარით, იმიტომ რომ ვიში აქვს ნეტა ერთი წინსრებით, არც არავის. გენაცვალი შე. ბები, რა უნდა კითხოთ? ამ ტელეფონით Facebook-ში შევალ, ხო? დიახ, ჩაულებრივად შევალ. კი ბატონო, Facebook-საც მშვენივრად შევძანდებით და ასევე Instagram-საც გამოიყენებს თავისუფლად. არა, არა, Instagram-ი გავაუქმი, არ მინდა. ჩემ უბაში ცოტა ძველმოდური ხალხი ცხოვრობს და რა თქმა უნდა, სიბერეში სალაპარაკოს ხო არ გავიხდი. კინაცვალე თქვენ, აბა რაო, რა ხდება ობებო? ბებო, იცით რა მაინტერესებს? განვადება ან სესხი ხომ არ გაქვთ პარალელურად? განვადება, განვადება კი მაქვს ბები. GoPro მაქვს გამოტანილი და დრონი. აი მე. ისე ბებო, რაც დრონი გამოვიტანე, დავისვენე. აი ეს დაღლილი რომ არ ხოლმე და წნევები რომ აქვს, დავჯდები, გაუშვებ ამ დროს და მთელი უბნის მაყურებელი ვარ. ყველაფერს ვაკონტროლებ სახლიდან. ისეთი კარგი არის. ჩემ პირადად ვჭირდებათ. დიახ, აი ცოტა ხანი იყოს. უბრალოდ რადგან უკვე განვადება გაქვთ, ასეთი ფასიან ტელეფონზე შეიძლება განვადება ძნელად დაგვიმტკიცონ ყველა თანხა. იცით რა არის? შეგვიძლია უფრო იაფიანი ტელეფონი შემოგთავაზოთ? უფრო იაფიანი შეთავაზე ბებიაშეს. ოღო ხარ გეწინოს, მოდი, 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 არ გეწინოს, მოდი, უნდა ჩაგეხუტო, განაცუდად გითხარი ბები. არა ბები, განაცუდად, ისე ბებიაშეს, კიმესვალი, კარგი გოგო ხარ. აბა რა ხდება? არა, ძალიან კარგი მარჩევანი გააკეთე. ნამდვილად ძალიან კარგი ტელეფონი არის. ეხა ერთი დეტალიც შევავსოთ და iPhone 12 თქვენია. გარანტიაზეც მომიწერეთ ხელი? არა, არა, არა. არანაირი ხელმოწერა არ არის საჭირო. გედობით ბებო, ჩემი შვილი შვილის ტოლა ხარ, ჩემი თემური კაცი, იმაზე რომ გითხარით. ბებო, ისინეთ. ესე იგი,
iPhone 12 შეაჩერებანი, ხო? Და მე შემიძლია შემოგთავაზოთ ბრონი, რომელიც დაიცავს თქვენს ტელეფონს, აი რომ დაგივარდეთ, მაგალითად არ გაგიტყლებათ, არა, ბრონი არ მინდა, იმიტომ რომ ეს ტელეფონი რო ძირს დამივარდე, სანამ ძირს დავარდება, იქამდე შემიწუხდება გული. ასე რომ არა, რა სამბი. მოდი რა, მოდი რა. ფაინე. აიმე ბებო, იცით ისა. ჩაო. ძალიან კი ვეცადე რომ დაემტკიცებინათ განვადება ამ თანხაზე, მაგრამ იცით რა არის, ამ ხელა თანხას არ გვიმტკიცებენ, უფრო ნაკლები დაგვიმტკიცეს. უი, კომპანიამ ბებოს აწყენინა თუ რა ხდება? ანუ ჩვენ ვეცადე ყველანაირად რომ აი 12 ეყიდათ. ჩვენ მაღაზია არინეიროთ, ამ პირადობას ავიღებ და ვათვარიელებ. მაგფაში ხო შეიძლება ან ცოტა ნაკლებში სხვა რამე ვაბარში. ხო ბძანდით. მადლობთ, მადლობთ. აბა რა გვაქვს, რა გვაქვს სიახლეო. აბა შეგადახედეთ თუ მოგეთ. აი ეს რა არის? ეს არის VR სათვალე. ამ სათვალეს გაკეთების შემდეგ რო უყურებთ ან ფილმს, ან ვიდეოს, ხეთი შეგრძნება გაქვთ, რომ თითქოს აი თქვენ შიგნით ხართ, იქ ხართ, ანუ. ანუ 3D ვარიანტია. უი, რა კარგი რაღაცა არის, ეს ძალიან მომწონს. ამას ავიღებ აუცილებლად. კი ბატონო, ძალიან მადლობთ. მადლობთ. Canon. Canon, მიდი უთხარი მაგ გოგოს რო გიყვარს თორე. აგე უმუთი სტარძია რო აგახიოს. მიდი, მიდი. მიდი, ბიჭო. აბა, აბა. უი, უი. კოცდი უკვე. Canon, მოიცადე, თავი მაიც გავაკრიალო იქით. უი, ახაც არია. დაიცადე ერთი წუთი, შევტრიალდე, ბიჭო. ოი, აქ რა გაგინდა? იქით არიყავით ახლა? ა? მიდი დაუკიცე, არ გიყუ. ზესტაფონელი ძალა. ხენ ვერ წარმოიდგენთ როგორ მიხარია რომ მოხვედით, იცი? ხანდახან ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია, იცით რომ აი ესე ვიკრიბებით ერთად. საუბრობთ ყავასოთ და ასე შემდეგ. ძალიან ძალიან კარგია ჩვენი შეკრებები. თუმცა უნდა ითქვას რომ ძალიან გული მწყდება თქვენი მეუღლე რომ არ არის დღეს. აიმე არ მკითხო. ჩემმა მეუღლემ სხვათა შორის ძალიან დიდი ბოდიში გადმომცა თქვენთან. ეს რაღაცა ონლაინ ლექციების ხარისხის გასაუმჯობესებლად დაიბარი სამინისტროში და ვერაფრით ვერ იქნებოდა აქ. გვაპატიეთ ამ ერთხელ. აჰა, საოცარი. ჩავდები მაყვალში. ისიც ამევიდა ხაჭაპურიცომი, ამევიდა ჩავზილე. აი, კიტრი პამიდორი გავაბრუე ძმრითი, მეტი რა მინდა. აჰა, ქეთევან. ქეთინო. ხო, ქეთევან, ქეთინო არ არის საჭირო, იცი, ამდე სუფრის გაშლა. მეგობრები არიან ესენი, ჩემი ყავას დავლევთ, ამათან არ არის უკეთ. შენ ნუმასწავლით, ამილა, რამდენჯერ უნდა გითხრა? შენ რაღაცებს ნუმასწავლით, ხო? შენი დახალებისთვის კი არ გავაკეთე ეს ყველაფერი. არ მithuia შენთვის? რა ხდება? ჩემი ძმის მაგაცები მოდიან და იმათ მარტო ყავას ხوار დავალევიე. უი, რას არ ვიცოდი. ისე შენ დახალებს რო პატიჟებ აფსახში, არ უნდა შემითანხმო? აი მე ეს ისე მოხდა უცებ ექსპრომტა. ხო და რომ მოდიო ან კიდე გეთქვა და ვინეგრეტს გავაკეთებდი. ქალი რო არის უფრაზე, ვინეგრეტი არ უნდა იდეს იმ უფრაზე. იასალია, კეთოს შენი გაკეთებული უნდა იდოს, არ უნდა. შენაცვლი. გედა, ისილია რა, აი გედმა. 32 33 იქაც შენი დანახსოვრებული 14. დაშვები ზურია. ეს რა ხალხი გქონდია? სტუმრები ხო? ო, გამარჯობა. ჩემი მეგობრები არიან, გაიცნა. გავაგზავნდებით, სერაფი მეგო. სერაფი მეგო, საიდან მეიგონე ბიჭო? აი, მოდაია. რა გამიბიდა? სერაფი მევი და ქრიზანთემები ეშლება, ზურია. თავი. ეი, გამიბიდა ღრიჯები. ქეთევანის ძმა არის, ზურია. ზურია ქეთევანის ძმა, ზურაბი. დონერვილოვი. ორი კაი და საფასებელი სტუმრები ხოლია? გავამზანდე. მადლობა ბატონო. ბიჭო, რო ნერვიულობდი, ისტუმრებიო, ვერ დაეტევიანო. ესეც ნერვიულობდა თამილაც, მაგ საკითხზე, მაგრამ ხედავ რა ხელაფართია, ყველა დევედებით. არ გავზომე ზე ხან შეგლა. აბა. არა. დევედებით კი არა, ჩემოდაია, რაზე მწყდება გული ახლა იცი? რა. რა და მარტო სტიაშკის ხალხს რო უთხარი? მეთქვა მალიარებისთვისაც, რაზე ვატკინე იმ ბიჭებს გული? ზური არ ხარ, ჩეპჩეტი არ ხარ. მერე უთხარით ხო, მე არ გითხარი? ზურია, შენთვის შენ დაიას ოდესმე სტუმრები დაუთვლია? კი არა, საჭირო არია ხალხი. და გეთქვა მერე იმ დაიას საერთოდ არ გიხდება გაბრაზება, ისე გამეიღურე. თბილისური ყაბა სადიყიდე გაფიცე. აი იყი. არ გაი. დავიყიდე და ის რო არის?
ბაზროვა? აბა. ის ხასხასა ხასხასა ბალახს უძახიან კიდე მე მოლი. მოლი. მოლში ვიყიდე. არა ბიჭო. დესტაფონის ბაზრობაზე ვიყიდი ახლა ტანსაცმელს და იმ სინთეტიკაში ამე ვიხუთებოდი. არ მეყო ბავშვებაში რა სინთეტიკებიც მეცვა. ეს უბრალოდ აია. მე ვიდენ ჩემი დანიები. ამათ ვენაცვალე მე. ეხდები რა შემკვეთ. ემზადები და შე. ეხვეწები დაწყან არდი. ა ლადია ნოდია ხერაგი. ზურია. ზურია. აა კეთილი რა ფერხარ მიკადრეთ რა ფერხარ შედი შედი დევეტებით გაქსო დევეტებით ვიცი ხედე რა ორი მოწყობილა ეჩათლახი ბიჯო კი ბიჯო კი გარკვეულ მოწყობილა მაგრამ ეს ლამინაც რო დოუღია ქანა პირი დაკარი ასე ბიჯო პატარა ფეხი გაჩენდი ის შერაგი ლამინი დაჯექი და ქანა სუფრასთან მოდი ქანა ხა ისე ზურია მე და შენ შორის დარჩეს და პირველად ამევედი მე7 სართულზე ისე რომ პიანინო არა მამიტანიაზე არცა გამიხარდება უე შეიფიგრე სურვილი დაჯექი ეს სონისტავში გაიცი მეც არ დაждდეთ ერთი წუთი მე მაქვს იდეა უფრო კარგად დევეტებით ეს მოგიდეთ სტავს ხელი და გი და გოგონა ვერ დევეტებით რა ვარ თქვენ პროფესორებო არა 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 ზანდებით ასე ასე დაჯექი დაჯექი არიხა აი არი არიხა აბა მოდი გამოუჭირე ხა შენ შენ დედაშენს დაუჯექი ახანა. გეიცანით ახლა ერთმანეთი გოუღიმეთ ერთმანეთს არ მე არ უხდება სუფრას ამნაირი ის რა გქვია. აბა სენიორიენ ვიჯო პროფესორები რომ მეუნებოდი. ეგენიანი ანზამია რა ვარები არის. რა ფერი გაიქალი არის ვიჯო. აა ნადია გასოს ბიჭო იმ დღეს შუა ელიავაზე ვიღაცა მანქანიდან რო თავი გადმოყოდა გამძლელი გვაგინავს ნახადაგებული მეტლახისთვის მახსოვს ბიჭო აბა არ მახსოვს ო ერთი მაგ ჩამჩაგუში და მეორე ეკალიაზე რა სიმწი ზატრიჯანი მოგეწონა ჩემი გაკეთებული ვადრიჯანი არის მოგეწონა გონი კარგია ქეთევან გონიო ბიჭო მიწუნებს კორონა გონია გემო არა აქ პირში სად რას ხდები ხოლმე იმენა ბაბში მოკლედ ამ თბილისელებს საინის კუთხეში აპეტაიზერი თუ არ დაუტყლარწე ისე კი არ გებულობ ეს დაწვის გელა მიჭედა რა ბაი ძილა ვინო რაღაცა მიდი დაია რაღაც გაშა გემედი ახლა ამას უნდა მოვაწონო რაც ხა იმნაის შემევიტან გემუები რო თამაშობდეს არ არის საჩემი შეფი ეგა მეთი ძიგა ვინო ვარიტანე და რაც გინა ის შენი ვერ აბა აბა გენაცვალე დაია. ჩამეისხი ბიჭო, ჩამეისხი. თქვენ მანამდე გოუღილეთ ერთმანეს, ნუ დაკარგავთ. არა, მადლობთ. დიდი აქერ მოგინდება ეს. ახლა. ვაი. ძამია, გააგზელია მას ასმა. ძამია. ახლა. რაღა იმას მე ვეცარი, რომ ამ სახლში თქვენ მოხვედით. ეთიკაი სად ღინძელო უნდა ვთქვა? ეს დამისხი. კაროჩე, ნოდია, ძამია. ისმენ. ძალიან მიყვარხარ და რაც გოუმარჯოს იცი. კერო აი ადამიანი რანაირი რაღაცა არის ახლა რო დაუკვირდეს. კაროჩე, ადამიანმა თუ გამემინდომა ხო და რაღაცა გააკეთა ხო? არის ეს თვითონ ადამიანის შინიდან მოდის გამიგეს ყველაფერი. მაგრამ თუ არ მეინდომა იმას სხვა ვერაფრით ვერ გააკეთებიებს იმას. ო, მაგრამ თუ მეინდომა და გააკეთა გამოვა ძალიან კაი, იმიტომ რომ მართლა უნდა და ამის გაკეთება გამიგე. ო, და თუ არ უნდა და ხომ დააძლა ის რაფერი გამე ამიტომ არის იმიტომ მაგიტონ თვითონ ის ადამიანი ხავის თავში გამიგე. ხავის თავში უნდა იყოს და დადგეს ნა პრინციპი. გამიგე. ამაშია საქმე და ამას გოუმარჯოს ახლა. ენგენაცვალე ძული. რა ვა? რა ფულის ეს დაჭიჭი გაგვიტოვე ერთი გოგო დასაკერავი ეს. ის შერაგიცხარი, ლადია. აა. ო, ის არ წახვიდეთ. საჭმელები. შენ გეუნები. ისე არ წახვიდე, პადიესთან არის რა ცხაბეტონი ამოწეული ისე და ისე წეღან კირაღამ გადავიხლი წეზეც და მიაციეთ რა იქნება ყურადღება გამიკეთეთ თორე ისე სტის ფეხი რო გევილეცე. რაშובה? უკაც რა ვარ. რაშובה? ის ანუ სტი ანუ ის სურავს კეტუ სურავს თევზი ფეხისტის ხარი ქრის ფოთლები მიქრიან ქარდაქარ მაინდამეთ galaktionis elit უნდა გელაპარაკო რა გიგო რასლანდო ამას მე არა და რა кай გოგო არის თამილა
ჩემი ძმისთვის მომეწონა. არ დავაჯახო. კეთევან, სირცხვილია მე მგონი, ხო ცოტა? დედა, რა არის, ქალო, სირცხვილი, სირცხვილი არის აბანოში რომ ზონდი გიჩეხვალ. ეგ არის სექს. ხაი მე. რა სიტყვა თქვი გოგო შენე? ხაი, რაო. რა სიტყვა თქვი გოგო? დაგინდა. რა? რა სექს? სექს მაგაგუდა, მებია შენი, ზუსტად. რა იცავ, ეძახა. ე, ეგ ვიდი ჭადები გეწვება, მე და ლეგანა. არა, მჭრაჭუიდან. მიდი, მიდი. მიხედა, დგას გვეს საქმე. ახლა შენ თამიო. მაგრამ ამეწონა ეგ ხალისი. მე რე ბიჭო, შენი ჩანაობის ამბავით სადა ქვეყანა მიცის და სუფრასთანაც რაღაცა გაგვაჩინე რა ის ბიჭო, მაცი მე რა. ხალებო, აბა. გადაიღეთ აგერ ქათამი. არა, იყოს, იყოს. ფეხი. ისერი მეიტეხებ. ა? დავარი უთხარი, ა? უბნიე თავგზაი. მაგარი. გადია. ეგი რაცა სუსტად არის დღეს და. მიდი აბა გუგუებს. შენი საჩვენე რა შეგიძლია? მე ვარ, ვერ მივარ და რა კითხვას რა უდგია წინ ზამია. გამატარე. გამატარე ზამია. დაიე, გამატარე. რა უნდა მკითხვა? რაფერი ბიჭები მოგწონს ახლა შენ? ნუ არის რაღაცა წვრილმანები, რასაც ყურადღებას ვაქცევ. თუმცა ჩემ რჩეულმა მინიმუმ ბაირონი უნდა იცოდეს ზეპირად. ბაირონი არ ვიცი დაია, მაგრამ გრელკას ხერხავ ერთი ჩაბერვით. აბა რა აურა ძმა ხარ ჩემი. ის იგი უთხარი. აი ხალხი ყავს ვაფშე, რა ჩემს სახელი შემახსენე? რადია, რადია, შემოგეული ძმა. ბიჭო, ვაფშე, აი ხალხი მოიყვანე აქ და აი ხალხი დაგხვდით იასენია, ხედავ ხო და ბრატ, მე მინდა ჩემი ცოლი ძმის სადღიგრძელო დავლიო, ჩემი ჩერეს ცოლი ძმიდან გამომდინარე თქვენი საგზელო მინდა დავლი. იცოცხლე, იცოცხლე. ძალიან კაი ბიჭია, ძმა ანალოგიურად, კაი მეთქმის თქვენზე, უბანში ჩავედი, ძმა დაგხოცა იმენა მთელი უბანი, ძმა ამის შუტკებზე ვარ. თანიცი რომელი მეოსება ყველაზე მეტ, არა ნუ ვაფშე ტოპი პიკი იმენა სადა აქ ძმას? დაიცადე რაღაცა სახელს რო ეუბნევი და ალექსანდრო გიბრუნებს რაღაცა ეგ თემაზე. მიტმულებია აქ. მიტმულებია. იცი ამბრო, იცი. ძმა, შენ ეგ თემაზე ხარ, ხო? აი, რიტმული უმორი. ბიჭო, აი, როგორი ამბავია, იცი, აი. ზვიადი, იცი? ზვიადი. კერო დაბზიან. ეგ ისულავია. რა ვიტრო, ვიტრო. რა ხდება? კაი, ზვიადია. ბიჭო, ვაფშე მაგარი. ვაფშე მაგარი. მაჩვია, იცი? მაჩვია. ქერო შემოგაჩვია. ეგი შენასწავლე, ბიჭო, ამა. გაბა ვინასწავლა, ბიჭო? რა გიხარა, აი, ორი. რა გიხარა, ვისთან ასწავლე, მერე ბიჭო, არ უნდა იცოდე. მოდი შენი, ჩემი ძამია აგერ მე იცი. მოუსმი, ზამია, რაღაცა გეუნებ. ზვიადი და მაჩვია კი იცი, მაგრამ ბერძენ ფილოსოფოსებში რა ფერ ხარ შენ ზამია? ჟოი, კარგად რა. არისტოტელე იცი? არისტოტელე არ ვიცი, არისტოტელე იცი. არ ვიცი. პლატონი? პლატონი კი ვიცი. ხო და მოგი პლატონი, აბა არ დავიდე. ერთი გამაგრებ. აი, გაფიქე რა. გოჩენი ვიცი, დავალევე თო. დავალევე ვიცი თო. აშა ჩუჩუგო. არა, უნდა ველ უნდა აუხს. აი, არ ვიცი. დიმა ცოტა რა. რაგინა ბიჭო, რაგინა. აკაცო, ახლა აკაცო. აკაცო, კაცებს გვაცალაბარი გობა და მომის. აშექია. ოჯახში ვარ და ხამოსული გამიგე. ხოდა მასაქციელი არ იქნება ხა რესპექტაბელური ზამი? ები, შენ მასწავლი ახლა მე რა უნდა იქნება რესპექტაბელური და რა ხა არ რესპექტაბელური ბიჭო. კაცი რო გეუნება გეიგონე რა ვარ, ჩემზე კაი კაცი ცნობ ინვესტორს. შენ არ ვიცი. ბიჭო, ხო ბიჭო. ნოდია. კვლის სამიშველი ახლა. დაანე მე ზურა. ველაბარი მე მაგას მე სალაპარიკო და. სულია უთხარ დაждენ ესე. რაღაცა დაშიშე. შენ ბიჭო. არ მომიშალა ნერვები. არ მოგწონ შემი ძმა. შეხედე რა ვარი გაიბიჯი არ სიტყვა პასუხი ეშლება თუ რა. ერთი კაცის ფასი ბარდო თვალწარბია აქ. აა არ მოგწონს. მე დგენ პრანჭე რაცხა ქალო თილისურა. აგი საერთოდ არ მომწონს თქვენი ძმა. იწუნებ. ანუ იცი შენ ვის იწუნებ? ეს ახლა შრომამ დააგლახავა თუ არა. იცი რა ბიჭი იყო? თელიზე სტაფონის გოგოები ვენებს ისხნიდნენ ამის გულისთვის. იცი ვის უყვარდა? მისკამეჩის თავს უყვარდა.
ხაწევი და ის მონასტერში აბარა ექნა. კაი, იმას არ უარგა გემოვნება, მაგრამ თამილა გამეიწია ერთი წუთი ახეთ. მე მეუბნებს. ხა, ხა, შენ დაკალთან მაქვს აქ. რახტება, რახტება, კეთო. კეთევან, უხო. აი, ამას არ უარგა გემოვნება, მაგრამ. იახ, შენ არ მოგწონს ეს ბიჭი? რომელი კეთევან? ეს ირგიზის, სიმპათიური. არა კეთევან, ამ ბიძზე სიმპათიური ნამდვილად არის თქმის. საერთოდ არ უხდება ეს სიტყვა. სიტყვა სიმპათიური და ეს ბიჭი ძალიან სხვადასხვა ფენომენია. რანაირი ზედაპირული დამოკიდებულება არის რა არის ეს? რავა, ყდით აფასებ წიგნს. გადაშალე, იქნება ბესელერი არის. ვინე? გამიში შენ კიდე. გამატარე. აია. ჰა. შენ გენაცვალო, შენი ძამი ახლა უარი თუ მითხრამე შენ. რა გინდა ახლა მიდი. შენ ძამიას რო ლექსი უყვას, ქერო შენ ყვევი კაათ. ჰა. მაგ ლექსი. ოღვე. აუ ლექს, ლექს. ამათ. დაია რა იქნება. ამათ გასაგონად თუ მოყვევი გაიქნება. ჩამოვაგდებიო ყვა? მიდი დაია. ლექსები ქეთინო რო იცის ისე უნავი. აუშვიდა ჩემ დაიას. ბოლომდე დაიხარჯე გთხო. არ მინდა ამდენი დაჯექი. დაჯექი. და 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 რანაირად დღინავს არა გვი? და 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 ხმელეც რაფერ ეხეთქება ზღვა? არა სხვისი მისაბაჭი რა ამჭირს თუ არა კი? ამ თელი სვირი შემომამტრიშ და მე მივაძა სხვას. მე პატრონმა ამისთანაც სისი, მე პატრონმა ამისთანაც მრისი, მე პატრონმა ამისთანაც ზმისი. თუ კაცი ხარ სხვას მივაძა და ისი. არა სხვისი მისაბაჭი რა ამჭირს თუ არა კი? არა ზურია მართლა მჭირს რა მეს სხვისი მისაბაჭი. დაია გაცი პოეზია და მე მომბრო კი არ ტრაბახობდა ისი, მაგრამ ჭირს რა მე ისა. აი, დაია გაჭედი, დაი ნუ ნერვიულობი ახალგაბაში, რაი? ეს არის განათლება. ეს არის ინტელექტი, თამილა. კი. ეს განათლება ახლა შესაბამის კილოზე და სხვანაირ ინტონაციაზე რომ მიმეღო ხალი ვერ მაჯობებდა. ვერც ახლა გჯობნის, კეთოს აბერტავი და ვაფშე. ახლა ჩემო ნოდია, ჩემო ლადია. ისენ ისე ძამი. თქვენი სახლია ჩათვალე ძმაო, რა ვაუცხოები ვიდიქცე. რა მინდა იცი ახარ უხნათ? ჩემი დაიას ლექსმა ისე გამახალისა ამ ღვინომას პატარა შემახურა კაცა. არაფერი. ნოდია, იცეკვე ძამია. შეხედე ბიჭო, რაფერ მეკითხება? ნოდიას არ უცეკვია, ბიჭო, თუ რატო მეკითხები? ბიჭო, ვიცი როგი ცეკვია და გამკეთე მაგიტო გეუნები. ჩავრთო კაი მუსიკა გინა? მე იცა, მე ჩაგირთავ, გინდა? კი, რა. მე იცა, გა კემპეტრი ვიდეო. რა ვარო, კემპეტრი რა ვარო. ამიო, ალიენ. გამოდი ერთი. გამოდი, კეთილი, მიმიში ერთი დაია. შეხოთები, აქია სხვა. ალიენ. გამოდი დაია ერთი. კეთება, დაფულია. ნოდია. და იმახსოვრე ძამია თბილისში ყველაზე საშიში არაღი ქალია. არცება, გადიო.